თავარი თემები, საინტერესო სტუმრები და რადიო მსმენელთა მოწაღებები გადაცემაში Troulli დიალოგი ეკაセხنياშვილთან ერთად. გამარჯობა პირდაპირ ეთერშია Georgian Times-ი. თქვენ უსმენთ და უყურებთ გადაცემას Troulli დიალოგი ეკაセხنياშვილთან ერთად. ყოველ ორ შაბათს, ოთხშაბათსა და პარასკევს 17:00 საათსა და 10 წუთზე რადიო ტალღაზე FM 92.3 თქვენ საშუალება გექნებათ მოისმინოთ აქტუალური პოლიტიკური და საზოგადოებრივი თემებზე, კითხები და პასუხები ყველაზე დროული დიალოგი და ნიუპერჯოებელი პოზიცია. გარანტიას ვაძლევ ქართულ ოცნებას, რომ ძლებში დავანგრევ ნებისმიერ რაიონში ამ ამბიციური განცხადების ავტორი, ახალი საქართველოს ლიდერი და პოლიტიკური პლატფორმის თავმჯდომარე გიორგი ვაშაძეა. პოლიტიკაში ლამაზი სიტყვების სათქმელად არ მოვსულვარ. მან აღნიშნული განაცხადი რამდენიმე დღის წინ გააკეთა გადაცემა რეაქციაში. მას ვის სათქმელად არის ის ქართულ პოლიტიკაში მოსული, რითი აპირებს მოიგოს ისნის რაიონის მოსახლეობის გული და არჩევანი. ამასთვის მხოლოდ აქტიური სატელეფონო სამილების საკმარის ਸੀ არ არის ვინ აფინანსებდა და აფინანსებს ვინ დაბლოკა მისი კანდიდატურა ოპოზიციის მოდელირებულ მინისტრ კაბინეტში პრემიერ მინისტრის პოსტზე ამ და სხვა პოლიტიკურ თემებზე ყველაზე დროული კითხებით სტუდიაში ჩემთან ერთად იმუშავებს და თქვენს კითხვებს უპასუხებს პოლიტიკოსი ისნის რაიონის მაジョრიტარობის კანდიდატი ოპოზიციური გაერთიანებიდან ერთ-ერთი ფორმატით გიორგი ვაშაძე ჩვენს მスメნელს და Facebook გვერდის მაყურებელს კი შევახსენებ Radio Georgian Times-ის ტელეფონის ნომერს 2810101 თქვენ შეგიძლიათ დაარეკოთ აღნიშნულ ტელეფონის ნომერზე და დაუსვათ ნებისმიერი კითხვა ბატონ გიორგი ვაშაძეს ბატონ გიორგი მოგესალმებით დიდი მადობა სტუდიაში მობრძანებისთვის ასევე ვესალმები რადიო მსმენელებს და Facebook-ის მსმენელებს ხო უკესო დიახ მაყურებლებს დიახ ბატონ გიორგი სიმართლე გითხრათ ადრე ძალიან განებივრებული ვიყავი ხოლმე თქვენი სატელეფონო გზავნილებით თითქოს ყოლა რელიგიური თუ სხვა საერთოდ ესაა უმილოცავდი ბოლო დროს აღარ მომდის ამ ფორმატზე თქვით თქვენ უარი თუ რა ხდება ეს სატელეფონო ეს შეფთან დაკავშირებით არ მომსვლია და გული დამწყდა ხო მაგრამ ამომიიღეს ასე თქვა სატელეფონო ბაზიდან. ნუ მე ვცხოვობ ისევ აუცხოვრებ ეთქობა რაღაც ხარვეზია იმიტომ რომ 4 მილიონი ზე მეტმა ადამიანმა მიიღო 4 მილიონი ზე მეტ ტელეფონზე აა მიიღეს ბოლოს SMS-ი იმ საკითხზე რომელსაც ხებს ყველა სესხები კრედიტები და მე სამი თვე ძალიან დეტალურად ვსაუბრობდი ამ თემას, არცэл თემას არ გკითხებ. ხელს თუ სიღრმისეულად არ შევისწავლი საკითხს და პირდაპირ გეტყვით, რომ არ მეგონა რომ ასეთი ასე ზემოგებაზე მუშაობს თულმე საქართველოს საბანკო სექტორი, ძარსოს ფაქტობრივად ხალხს. შევადარეთ თელმს ოფლიოს და ოფლიოში ყველაზე მეტი მოგების маржа აქვს ქართულ ბანკებს. 26% არის მაგალითად საქართველოს ბანკის მოგების маржа, საკუთარ კაპიტალთან მაშინ როცა ევროპაში 10% თუ აქვს რომელიმე ბანკს ითება საუკეთესო მაჩვენებლად. არაფერს ვუ ჩვენ ბიზნესობულ კ quanაში, აგერ მაგათაც სამხოდში 7%-ა 8%. კი ბატონო გიორგი, თუმცა ეს კრედიტების თემა არ წამოწეულა ბოლო წლების განმავლობაში. 2008 წლის მომი შემდგომ ფაქტობრივად საბანკო კრედიტებმა შეჭამა ქართული ბიზნესი, განსაკუთრებით ბიზნესი დეველოპერული, მიმართულება. მაშინ რატომ არ დააყენეთ ეს საკითხი? ხო, მაშინ პირველი რომ საბანკო სექტორში ეს პრობლემა ადრესი იყო, ამას salsakha თვამბობ მეორე რომ მემუშავდი იუსტიციის სახლებს იუსტიციის სახლების პროქსერა ნამდვილად არ ვიყავი საჯარო პოლიტიკაში რომ სხვადასხვა თემებზე მემუშავა ა და მესამე რომ მას შემდეგ კიდე უფრო დამძიმდა საქართველოს საბანკო სექტორში მუშაობა, რატო დამძიმდა, ამას ვიტყვი, იმიტომ რომ მაგალითად კონკურენცია უფრო მოიწყო, Societe Generale გავიდა საქართველოდან საერთაშორისო ბატონ გიორგი ზარია, ჩვენთან მე პირველი კითხვის უფლება ტრადიციულად გადავწყვიტე მივცე ჩემს კოლეგას, დღევანდელი მედია კითხვის stumari იქნება საინფორმაციო სააგენტო iPress-ის რედაქტორი თამარ ლეფსვერიძა და ის ხაზზია. თამონა გისმენთ. ალო? ალო, გამარჯობათ. მე უკაცრავად ტექნიკური შეცდომაა. მე ბატონ გიორგისთან მოკითხვის და დიახ, დიახ. გამარჯობა ბატონო გიორგი. გამარჯობა. აა მე მე და ჩემი სიმპათია გამოხატოთ თქვენმართ, იმიტომ, თქვენ ერთადერთი ადამიანი ხართ ხალხის პოლიტიკაში, რომელმაც ისეთ კითquera საκρι და გააკეთა ისო, შექონა ისეთი სიკეთე რომ თავის საზოგადოებას, სარგებელს, მე ვიжди სასხვის ძახი, არამართოთ ის საზოგადოო უცხოელებს, რო ჩამოდიან, ძალიან ვაკოპილები არის. და მაგისტრი დიმალოასიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიი კეგმაში არის ომის ვეტერანებისთვის გათვლილი რაღაცა და მე მეტი ერთი რაღაცა როგორც ლეომარმა კაცმა აა კაც რომელიც დაალაბატორია და სან სკაიხედო გაქვს შემოქთავოს ერთი რაღაცა რომ ეს ომის ვეტერანები რომლებიც ეხლა ფიქვის ბუქშობარი და ოჯახებსაც ვერი ნახავენ მე ესე აზრი მაქვს აი მიწებს ეს საზღვის 피рамиცებს რომელიც არის ეליה ან შეიძლება გასწვის ეს ვიღაც უცხოელებს რომ გადაეცეს ომის ვეტერანებს რაღაც ისე გამოეყოთ, სადაც მოხდება მასობრივი ჩასახლება ომის ვეტერანების, რომ შეიქმნას ბუფერული ზონა, იმიტომ რომ ჩვენს სტუმრებსაც გarci მოვათ, კაც სპორტფოლი და ამ ბოლომდე მა გავგვდაგვიწკისაა ეს რომ რაღაცით კიდე გამოვაგდოთ ქვეყანას. არა მათო დავსახდეთ მათ იო მიждиო სოფლის მეურნეობას და პესხოველეობას და ამის ძალიან საინტერესოა დიდი მადლობა პირველ რიგში დიდი მადლობა ასე სიტყვებით გეთქვით გეთქვით მე მქონდა შეხოდრები ომის ვეტერანებთან არ ვიცი ალბათ არ აქვს ის ინფორმაცია ამასთან დაკავშირებით პირველი რომ თავაზობ თავაზობ პირდაპირ ეთერში რომ აუცილებლად ჩვენთან პირდაპირ ეთერში მოבძანდით რა უფასუხებთ ახლა მეორე რომ ძალიან საინტერესო ინიციატივა თქვა საოკუპაციო ხალხთან იმ მიზების, ართვისების და არერეთხე ვიყავი ჩასულ და მიგდება და მიტოება არ შეიძლება ამ ტერიტორიების მესამე რომ ომის ვეტერანების განსაკუთრებული ყურადღება ჭირდება, იმიტომ რომ პატრიოტიზმი მარტო მოყოლა კი არ არის და ომში ადამიანის დასხვა კი არ არის, აი პატრიოტიზმი არის ის, როცა შენ შენს ვეტერანს აუწევთ ყურადღებას აქცევ, იმიტომ რომ ახალგაზრდა თაობა მომავალ თაობამ უნდა იცოდეს, რომა ყოველთვის დაფასებული იქნება და განსაკუთრებით გამოყოფილი იქნება veteranebis sakmianom abito tsalke paketzevmusheobt veteranebis tvish da tavazopro tkkhovt mobzandet chventan ofisshi avalishulis 8 nomershi meqpesa otkhoposukan da ertad gaokitot es programma getan khmebit tavidan bolomde ro veteranebs quradgeba unda es jirdeba kveqanas veteranni unda ikos qoltvis quradgeba mikseuli dea gasakebe ki batono gadmot tet dea kisment tkom pida pira tetshe khart ა მოგესალმებით ბატონო გიორგი. მოგესალმებით. როგორ ხდებით? ამარლებსვერიძე ახაზე. დიახ, დიახ, დიახ. მოგესალმებით ამნა. მე მაქვს მე მაქვს ასეთი კითხვა ბატონო გიორგისთან. როდესაც ოპოზიცია, ოპოზიციურ ერთობაზე საუბრობს, აი ძალიან მნიშვნელოვანი არის კონკრეტული პირების დამოკიდებულება ერთმანთის მიმართ. მაგალითად ბატონი გიორგის შესაძლო პრემიერობის კანდიდატურასთან დაკავშირებით როდესაც განხილები იყო ნაციონალური მოძრაობის ლიდერების მხრიდან გიორგი ბარამიძე მაიპრსან თქვა ისეთი კატეგორიული კომენტარები გააკეთა და თქვა რომ მას ნდობა არ შეიძლება ბატონ გიორგის გულისხმობ ამ შემთხვევაში ვაშაძეს ასევე საკმაო ისეთი კომენტარი გააკეთა ქალბატონმა სალომე სამადაშვილმაც მინდა გითხრუ ბატონ გიორგი და ტახმის ეროვნული მოძრობის მხრიდან მისმა ასეთ დამოკიდებულებას და როგორ ფიქრობთ იგივე გიორგი ბარამიძის მიერ გაკეთებული განცხადებები да совпадает с партийной снидан гокатегули განცხადებები შეთახმებული იყო თუ არა ბატონ მიხეილ სააკაშვითან მადლობა დიდი მადლობა თამუნამ მადლობა შეკითხვისთვის ძალიან სწრაფად მადლობა შეკითხვის პოემარი გახდა საინფორმაციო სააგენტო აიპრესის რედაქტორი თამარ ლეფსვერიძე პირველი ძალიან სწრაფად გიპასუხებთ რადგანაც ბევრი ზარია როგორც ხდები და ინტერესი მაღალია პირველი ამ ეს იყო კონკრეტული ადამიანების მოსაზრება, ყველა შეუძლია კონდეს თავის მოსაზრება. მეორე, араზოს არ ვპასუხობ, ასეთ ასე თქვა, საერთო საკითხის დამაზიანებელ არა არა საკმიან დისკუსიას და საუბარს. მესამე, პირდაპირ რომ ვთქვა, ეს არ არის ეროვნული მოძრაობის საერთო პოზიცია. მეოთხე, ეს არის ეს არ არის ეს არ არის. არაფერი, არაფერი. კარო, ნუ, ნუ, ვისთვის როგორ? ნაციონალურ მოძრაობაში ნამდვილად თვარია რომ ნაციონალურ მოძრაობის მფარდნའჭერების აბსოლუტური უმრავლესობისთვის აბსოლუტური უმრავლესობა ვინც რაიონებშია, რაიონ ორგანიზაციებში ყოველას ვიცნობ ხელის ჩამორთმევით. მე ამ ადამიანებს ჰაიდან კერმოსულა რამ პოლიტიკაში, ხო? ნაციონალური ახლა ახალი საქართველოს ახალი საქართველოს ლიდერია. აქედან გამომდინარე ძალიან კარგად ვიცი რა უნდა მის მფარდნའჭერს, როგორი განწყობები აქვს ჩემთან მემართებაში და ვფიქრობ რომ ერთ-ერთი მთავარი ქვაკუთხედი სწორედ ნაციონალურ მოძრაობის მფარდნའჭერები იქნება, რითაც ჩვენ 31 ოქტომბერს აი ამავნებlur ხელისუფლების გასაუბრებს აღში და დავიწყებთ აღჭენებლობის პროცესს რაც შეეხება მიხეილ სააკაშვიის პირით პოზიციას არაზდოს არ გაჭირდება პირიადად გამოხატა პოზიცია და თუმრამე პოზიციის გამოხატოს გადაწყვენს აუცილებლად გამოხატავს ამ პოზიციას გასაგებია თუმცა ნაციონალური მოძრაობა არის მხოლოდ მიხეილ სააკაშვილი სალომე სამადაშვიმ თქენი პრემიერმინისტრობის პოსტთან დაკავშირებით მოდელირებულ მინისტრთა კაბინეტში ისე ცოტა გაუგებარია სიმართლე როგითხრათ კوارომ არც განი არც გახიმნა და არ განხიმნა. არ გავიგე, არა, გავიგე თქო, მან თავის პოზიციაზე მე რა უქნათ ხოლმე. უკაცრავად, მე ნაციონალმოძრაობის არა ესე არ არის, რაც მე ნაციონალმოძრაობა გავიგე, ეს შეუძლია მან თქვა, სო არ განხიმულა. ეს არ არის რო კი არ დაიშვა საკითხი სა bầu გვადაწყვეტლებებში. ამის დრო მოვა და ყველა კანდიდატურა დადგება. არის გაერჩენებადი პოზიცია სალარტობაში, საერთო ფორმატში განвихილავთ ამას. სამარტივი არჩევოს რეიტინგები, ვითაც შეგვიძლია შეოპასოთ. ამიტომ თალკეული გადაწყვეტლება და თალკეული ადამიანის პოზიცია ამას ვერ შეაჭერებს ვერასდროს. მორჩა ამ თქმულს. კი ბატონო, მაგრამ ზოგადად რა აზრის ხართ ამ პრემიერმინისტრობის პოსტზე? ჯერ ხომ უნდა გადახტეს ს}^{+\text{აღაც როშემდეგ ხო პლა დაიჭყვა ეს რა რა იყო ეს მოდელირება საარჩევნო კამპანიებში ძრუ წარმოქმნებია შექმნილი არ არის დროს არჩვენებს ადამიანები გაურკვევლობას ხმას არ ასრულებენ მათ უნდა თიცოდნენ გაპირობებულად ვიდრაზე არის პასუხისგებელი ამიტომ წინასწარ მინისტრთან ამიტომ აუცილებლად აუცილებლად ამიტომ მე ვფიქრობ რომ არ ამარტო პრემიერმინისტრობის არამედ მინისტრობის კანდიდატები უნდა იყოდნენ გაიწერებული კანდიდატობა პრემიერმინისტრის პოსზე დაყენებული ბატონო, იყო თქვენი კანდიდატურა დაგენებული. განხილებდა საუბრები ამაზე ყოველთვის იყო. უბრალოდ აკო ჩარყვენმა საკუთარი მოსაზრება საჯაროდ თქვა, თუმცა საბოლოო განხილვა იქნება რაღაც დენახევარში. შეიძლება ადრეა ამაზე საუბარი, მიხდით? მაგრამ კიდევ ერთხელ ამბობ, რომ საერთოდ კამპანიის სტრატეგია ისაა, რომ გაერთიანებულმა ოპოზიციამ ძალა ერთობა შემ დაასახელოს პრემიერობის კანდიდატი ყველა, იმიტომ რომ ადამიანები, ვინც ახლა გვისმენენ, უნდა იცოდნენ, რომ დაპირება როგორიცემა, ვინ არის პასუხისგებელი ამ ამ შეცვლაზე. გასაგებია. ანუ ამბობთ რომ თქვენ ერთერთი ნიშნолоვანი ფიгураა უნდა იყოთ ოპოზიციის გამარჯვების შემთხვევაში. ეს განხილებაც ესე არის მე მგონი ეხლა, ხო? ამაში კითხვას არავის არ დაუსვას. ანუ ეს საკმაოდ დიდი პოლიტიკური ამბიცია. ბატონ გიორგი. აა, დიდი? არა, მესმის თქვენ შეიძლება რას რას ამბობთ, მაგრამ მე ვინც მიცნობ შეიძლება ვფიქრობენ რომ ამბიციური ადამიანი ვარ, მაგრამ чём თავი амбиция эти тარი? ახშენებობა ამ ქვეყნის არავის არ დაუწერია იმდენი განვითარების მოდელი და პროექტი რაც აქვს დაწესილი მედაჩემს გუნდს და ერთ-ერთი ერთი სული მაკ როდის დაუწქებთ ამის რეალიზებას რომ გაჭიროებას და იმ მომძიმეს ვითარებას რაც დღეს ქვეყანა არის რასაც არ იმსახურებს ხალხი აი ამ უსამართლობას ვერბძოთ ერთადა და დავამარცხოთ იყოს არა ფუქსავატი მთავრობა ხელისუფლების არამედ თავრობა რომელიც ემსახურება ხალხს რომლის თavariიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიი მარომის დღეს ქვეყანაში არის ეს არის საბჭოთა გადმონაშთი სულად 20 ახალი თაობის მართლობი სისტემა შემოსააღები არა კაბინეტები, არა ექსკლუზიური ხელფასები და პრემიები, არამედ პირდაპირი კოეფიციენტი რამდენ ადამიანმა მიიღოს არგებელი კონკრეტული შენიქმედებიდან, ვუარ მიიღოს აბისაც, ვუარო საშუალებებს გავითარდით. თავაზობთ ამომრჩეველს, უბრალოდ ვიდრე ამ თემაზე გადავალთ, მე მინდა ეს გაჩვენოთ. ეს არის საერთო ოპოზიციური, ასე თქვა ჩეთახმება კანდიდატებთან დაკავშირებით და ჩვენთვის ცოტა გაუგებარია და ძალიან ბევრი მაგათ ხო საერთოდ სოციალფეშშუა, აი თქვენ ახალგაზრდა რეფორმატორი კაცი, იგივე გიორგი ვაშაძე და თქვა ერთად ჩავანათელაშვილი, სულ სხვა აიდის და პოლიტიკური პლატფორმის ადამიანები მათ შორის განაცხადათ თქვენ უწუნებთ აა ასე ვთქვათ საბჭოურ nomenklaturas მუშაობის ის. აი თქვენ არ მიგაჩნიათ რაღაც პოლიტიკურ ანაკრონიზმს თქვენ და იგივე ჩალვანათელაშვილი ერთად მე მგონი საქართველოს ერთადერთი ქვეყანა სადაც საერთიანებები ხდება კვოტებით ვაჭრობისათვის და არა რაღაც იდეოლოგიური ეს არის ტყუილი ეს არის საზოგადოების შეთამაში წარმო პირდაპირ გეტყვით საქართველოს თავარი მტერი დღეს დამოს დამოსულებს საქართველოს თავარი მტერი ვინც აღარიბებს ხალხს და ვინც უმციმეს გlomerებაში ამყოფებს ეს არის ბიძინა ივანიშვილი და ქართული ოცნების წيرة ჯგუფი ჩვენ რომ მათ მოუგოთ სწორედ საზოგადოების დაკვეთა არის ერთიანობა ერთად ყოფნა კონსოლიდაცია მე და ბატონი შალვა ერთ პარტიაში კი არა ვართ არც ერთ ბლოკში არავართ გაწევიანებული მაგრამ ვამბობ რომ ჩვენი საერთო ძალისხმევა მნიშვნელოვანია იმისთვის რომ გამოვტაცოთ მითაცებული ხელისუფლება ივანიშოს და ქართული ოცნების ამან მოიტანა 8 მარტის შეთავობა და გამარჯობა ამან მოიტანა გუშინდელი საკონსტიტუციო ცვლილებები დიახაც აი ეს ერთად როარ დამდგარიყავით გათითო კაცებს ყოლა მოგვიგებს. ძალიან მარტივი ანდაზა ხო გახსოვთ, არა? მამასთან როშვილები მივლენ და ისრებთან დაკავშრები. ეს არის თლიდია ზალა ერთობაშია რო წერია საქართველოს герბზე. ყოლა კი არის მითითებული. იმიტომ რო ერთობაშია ზალა. რაც შეიძლება ხედვეში განსხვავება ჩვენ ერთ რამეში ვთანხდებით ამ ადამიანებთან. თანხდებით რომ პირველი ხელისუფლება დასაბუნებელია ხალხისთვის. დას სახელმწიფო უნდა ემსახურებოდეს თითეული ადამიანის ინტერესს. მეორე აგ რა თქმა უნდა და აი ამ ერთიანობის დაშლაააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააა ци иqo асеткват роდესაც унда ertiani qopiliqo kho es gasqva albat arapi riki nakhet chven ras ori gadatsqotleba miwirat strategiulad kartul otsnebas egona ro opositsia khmas amissemda da pirlieli mosmenik chaagebi batanobi georgi chvenze ro gotshas motkhovna reaktsimad mrod verchet kitkhoshor vasulep pasots reaktsimad da gelesi da gelesi khart mogesalmevit kargia rom aseti gadatsemagat sadats shegvidlia darekva da politikos ebisisitsis kitkhis dasma batanobi georgi მადლობა შერგისმენტ და რა რატომღაც 50 წელს გადაცილებულ ადამიანებზე არაფერს არ ამბობთ. მიშალდროსაც ასე იყო, პრიორიტეტები ახალგაზრდები იყვნენ და ჩვენცც არაფერი გაქვს განსაზრული. დიდი მადლობა მადლობა, არის მადლობა რომ საქართველოს თავარი პრობლემა არის რომ საშუალო ასაკი ამარ ამოვარდლილია თიანად ეკონომიკური განვითარების ციკლიდან ეს არის დაახლოებით 35-38 წლიდან საპენსიო ასაკამდე დიახ მე არ არა პრიორიტეტი მე ყველა თაობაზე მაქვს და სტრატეგია აღმასვენებლის ვებგვერდზე თუ შებრძანდებით, ხალბატო, ნახავთ რომ ზუსტად და წარმოების განვითარება, ინდუსტრიული პარკები, ეს პროექტები რაც გვაქვს, სწორედ იმ საშოო თაობის ადამიანებისთვის, რომლებიც უნდა სამუშაო ადგილის მოიპოვონ ქვეყანაში და კონკრეტული შემოსავალიც. არა გვაქვს ჩვენ რესურსი სამუშაო ძალას უთხრათ რომელიმე თაობისას უარი რომ არ ჩავთოთ ამ პროცესში. ამიტომ პირიქით, სხვათა შორის, ჩემი ხარდაჭერების კლევაც გაკეთებული მაქვს და კაბათოს მინდა ვთქვა რომ გაცილებით მეტი მხარდაჭერა მაქვს საშოალო ასაკში ვიდრე სხვა თაობებში. პირდაპირ მინდა ვთქვა, ამიტომ გეუბნებით რომ ჩვენი პროექტები პირდაპირ ორიენტირებული და მორგებული არის ყველა თაობაზე. არ შეიძლება რომ ადამიანი, ნახეთ, არ შეიძლება რომ ადამიანის ერთ-ერთი საფიქრალი იყოს რომ იქნებ მალე საпенსიო ასაკმა მომიწიოს, რომ პენსია მაინც მივიღო. ეს არის კატასტროფა რა, ეს არის უსამართლობა. ხოდა ი წარმოიდგინეთ ამ დაბალი პენსიის პირობებში 50 55 წლის ადამიანები ერთ რამეს ფიქრობენ რომ როდის გავხდები 60 65 წლის რომ პენსიას მივიღო ეს არის კატასტროფა 50 წლის ადამიანი არის ახალგაზ და ჯანღონიც სავსე და მას უნდა ქონდეს სამუშაო ადგილი ევროპული საბჭოს გადაწყვეტილებაზე რა სითქვი ხათშორის თამარ ჩერგორიაშუმა განაცხადა რომ ჩვენო ბრძენები ვართა ევროპული საბჭო და ხელისუფლების წარმოდგენებთან კიდევ თქვენს ნაციონალურ მოძრაობაზე რომ თამაშგარე დარჩა თქვენ ხმა მიეცით საკონსტიტუციო სასამართლოს არ არ როგორ გსვიცი ბაზუსდებ მე როგორ უნდა მიეცათ ხო თუმცა თქვენ როგორ უნდა მიგეცათ გასაგები არა ზოგადად მე ნაც მოძრაობებში არა ვარ გასაგებია მაგრამ თქვენ ზოგადად როდესაც შეხვდražე იყო ხმა მიეცით ამ შეთანხმებას მოგლეთ ნახეთ როგორ არის საკ საქართველოს ოცნების სტრატეგია იყო, რომ თუ პირველი მოსმენით გუშინ ჩააგდებდა საკონსტიტუციო ცვლევებს, ამი დამთავრდებოდა ყველაფერი. მაგრამ სწორი გადაწყვეტილება იყო ოპოზიციის ჩვენ მაცადეთ თუ შეიძლება რა. სწორი გადაწყვეტილება იყო, როცა ხმამიცაა ევროპულმა საქართველოსო და რა თქო. იმიტომ რომ ფაქტობრივად ჩააგდები შესაძლებობა არ მისცეს და მეორე მესამე მოსმენაზე ერთკენჭის ხაზზე რომ ჩაواردეს მეორე დღე შეიძლება მეორე დააყენო კენჭის ხაზზე საკონსტიტუციო ცვლევები. ანუ ისეთივე დახურული სისტემა არ არის, როგორც ნოემბერში შეგვიქმნეს სულად პროპორციულზე გადასვაზე. რაც შეეხება началом მოძრობას მან განსხვავებული პოზიცია ეთქვა რომ მე არ დაუჭერ მხარს მე ამაში კონფლიქტს და პრობლემას ვერ ხედავ რაც თქვა ორი სტრატეგია დაუჭيرات მხარი ევროპული საკავშირო სამთო დიახ ვფიქრობ ეს იყო მუნიციპოლოვანი გადაწყვეტილება, რომ ჩიხში მოგვექცია ქართული ოცნება, რომ მას თავის დაძვრნის შესაძლებლობა არ ქონოდ და ამასთან ერთად ვამბობ, რომ მეორე და მე-3 მოსმენისტვის უნდა შესულდეს 8 მარტი შეთანხმება. კი ბატონო, ანუ რას გულისხმობთ? ამას. დიახ, ამას გულისხმობთ, მე უშუალოდ კენჭისყრაში მონაწილეობა არ, ანუ თქვენ თავიდანვე ხარს უჭერდით სწორედ რურუას გათავისუფლების შემდეგ. რა თქმა უნდა, ჩვენი პოზიცია ბოლო დღემდე იყო რურუა უნდა განთავისუფლებულიყო და შემდეგ ხარდაჭერა. კონდა კომუნიკაცია ჩვენ დასავლელ პარტნიორებთანაც და მათთან შევთანხმდით რომ მოდის ჯობს რომ ახლა რისკის ქვეშ პირველი მოსმენა არ დავაყენოთ, იმიტომ რომ მეორე-მესამე მოსმენაზე გაძლიერებით მეტი მექანიზმი გვაქვს შეიძლება ხელახლა შემobrუნება შეიძლება კენჭისყრადზე და ასე შემდეგ. აქედან გამომდინარე, აა სწორი გადაწყვეტილება იქნება, თუმცა ახლა არის შედეგი. დიახ, ჩვენ საერთო კოორდინირებულმა ოპოზიციისქმედებმა მიგვიყვანა იქამდე რომ პირველი მოსმენით პროპორციულთან მიახლოვებულ სისტემაზე უკვე გადაწყვეტილება მიღებული არ. ხალხს ხაშეში ნაკლებადა ინტერესებს პროპორციული და არაპროპორციული, მაგრამ მერწმუნდეთ მეგობრებო, რომ თუ გინდათ, რომ ხელისუფლება თქვენ გემსახურებოდეთ, ვინ ჩვენ ახლა გვისმენს ამ გვყურებს. ერთაერთი გზა, იყოს საერთო სისტემა, სადაც ვერცოცო ამ შემთხვევაში მონოპოლიური ანკლავს ვერ ჩამოაყალიბებს ვერც ერთი პოლიტიკური სუბიექტუ თუ პოლიტიკური ძალა. კი ბატონო. ეს არის თავორი მაცნობებს რეკლამის დრო არის და შემდეგ ჩვენ ეთერში დავბრუნდებით. თავარი თემები, საინტერესო სტუმრები და რადიო მსმენელთა მოწაღებები გადაცემაში ტროული დიალოგი ეკაセხნიაშვილთან ერთად. თქვენ პირდაპირ ეთერში დავრუნდით, შეგახსენებთ თქვენ უსმეთ და უყურებთ გადაცემას დროული იდეოლოგია კასხニア შულთან ერთად. დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემაა რახავთ ახალი საქართველოს ლიდერი გიორგი ვაშაძე. გიორგი, რატომ ისანი ისნის რაიონში ძულებსი გადამტრევას უპირებ, როგორი შეიძლება ქართულ ოცნებას? რა გაძლევს ამისქმის საფუძველს? ეს ფიგურალური გამოთქმა იყო საკმაოდ დიდი ხნის ერთი ფრაზი. ხო, აბა პირდაპირ გაგებით შეხო მოკლედ ზამარტივია ეს იყო საერთო შეთხებების საგანი მე араზუს ჩვენ ხართ განსაკუთრებული თბილისში რომელ რაიონში საერთოდაც ვიყავი ყველგან ყველა რაიონის პრობლემას ვიცნობ, ყველაფერს ვიცნობ. თუმცა ისეში მე 2012 წელს ვიყარე კენჭი და 5 TV-ს ვიცნობ ბიზნეს რაიონს. კლევებით 50%-ზე მეტი მაქვს გადაჭერა გაგიმხელთ პირველად თქვენ და აქედან გამომდინარე დიდი მადლობა მინდა ამისთვის ისნელებს და დადგა რორო დავაყენოთ ფეხზე ეს მიუწვებული რაიონი თავისი ავლაბარი, დელით, ნავთლუვით метრომшенით, вазисубნით, ისნის ცენტრალური უბნებით, აი თქვენ ისიც მაგალითად რომ ვაზისუბანი არის ერთ-ერთი ყველაზე მძიმე უბანი თბილისში, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ამოსახლეობა და სამშენო ადგილად ადგილზე იმ უბანში ფაქტობრივად არ არის, იმიტომ რომ ყოველას უწევს სადღაც გარეთ გავიდეს, რომ სამუშაო იყოს. ანუ ფაქტობრივად მიუწვებელი ეკონომიკური აქტიობა არ არის, მაშინ როცა ეს არის ფაქტობრივ თბილისის ზღვის ხვასთან ყველახლოს დაკავშირებული უბანი და ძალიან დიდი განვითარების არტერია შეგვიძლია გავაკეთოთ. ჯერ კიდევ თბილისის მერობის კამპანიის დროს вазиუბანზე მქონდა რომ გავაკეთოთ ღვინის დავაზის ხეივანი მეთქი ვაზისუბანში და ძალიან დიდი ინტერესი გამოიწვია ამან საზოგადოებაში. ასე რომ პირდაპირ ვამობთ რომ ისანში რა ვიცი ძალიან ბევრი მეგობარი მყავს, ბევრს ვიცნობთ აა ძალიან დიდი კავშირია. გიორგი, მაგრამ რა თქმა უნდა, მხოლოდ კავშირებით არ არის. საკმარის არჩეულებისათვის არის პროგრამა რეიტინგები და ფინანსები. რა თქმა უნდა. სხვა შორის შენს ახალს ძალიან ხშიরাত სოლის ხაზით უკავშირებენ ხოლმე ცნობილ ბიზნესმენს ვანო ჩხარტიშულს. გეხმარება ან მოgekhmareba? აა მე ხარ ვანო ჩხარტიშულის თემა ხო არახალია, როგორც კი ჩემი სახელი დაგვარ წამოიცევს ბნელძალებს, უნдат ხოლმე რომ ჩემი მძარდი ხარდაჭერა საზოგადოებაში დაუკავშირონ რა გავს მე ხუშე ხუშე არა ხო ну ხა ადამიანები ხუშის ბევრი ის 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 ასეთი ასეთი არაკანონიერი თუნდაც პლეგიტიმური დახმარება რომ მიიღო ფინასური არა ფინასური ხარდაჭერა არც არ მომიყია ამისგან პირდაპირ გეუბნებით რომ როცა იუსტიციის მინისტრის მოადგილე ვიყავი საქართველოსdan დასული იყო ჩვენ პოლიტიკურად აბსოლუტურად სხვა და სხვა მხარეს ვარ ა სხვადასხვა მხარეს ვართ პოლიტიკურად მე როგორც ვიცი ის არის საქართველოს ეროვნების მხარდამჭერი თავისი идеოლოგიით ასე რომ ჩვენში შეთავსება ვერ მოხდება ვერც ეს შემთხვევაში ხა რაც ეხება ფინანსებს რა ვიცი ის ფინანსები რაც მე გვაქვს ალბათ ბევრი მას შეიძლება არის ის რომ ახალი საქართველოს არის კვალიფიციური პარტია ჩვენ ვიღებთ და ფინანსებას და განსხვავებით ბევრი სხვა პარტიისგან არ ჩამოვთვლი დიახაც ინვესტიციაც ყავ ამ შემოსულ თანხებს ყოველთვის ვდებთ ჩვენს პოლიტიკურ აქტივობაში რაც არის მიზანი ამ თანხა შეიძლებთ თუ ხარჯავთ ხო ოფიციალურად დაფინანსებას უდეთ ყოველთვიურად ჩვენ სახელმწიფო ბიუჯეტისგან და ასეც უნდა იყოს ამიტომა რო ჩვენ ძალიან ეფექტურები და აქტიურები ვართ ხალხის განწყობა იცით თქვენ და მე მაგალითად ვერ გამოიმარჯვოთ დაdagger დღის წესრიგში ამ შემთხვევაში ოპოზიციის მოქმედების სცენარი როგორია მოკლედ სანამ მაქსენერზე მივხვალ ჩვენ გვაქვს გამარჯვების სცენარი ხალხის განწყობაც იცით კოლეგებსაც ვათარეთ საზოგადოებასაც თქვენ და მაგრამ ეს გამარჯვების სცენარი მომისმენია იგივე საპრეზიდენტო არჩევნების დროს თქო რომ საპრეზიდენტო არჩევნების პირობებში ფართო და შემდეგ რა მოხდა? შემდეგ მოხდა არჩევნების ტოტალური გაყალბება, შემდეგ მოხდა უპრეცედენტო ფაქტი ოპოზიციის ერთიანი ბატარია, რა რა ნახეთ ერთიანობის გარდა მთავარი პრობლემა იყო რომ უპრეცედენტო დარგობები იყო საქართველოს არქივებში. სწორედ ამის მერი არის რომ დასავლეთ საქართველო ადრე შეიცვალა ქართულ ოცნებასე ჩვენი მუშაობის შედეგად და ამიტომაც არის რომ ესე ეუთოზ რეკომენდაცია და აგი არა სალომე ზურაბიშვილის თანამდებობა არ უღიარებთ. გიგვდებით ესეთი რამე არ მომხდარა უფრო მეტად შეგახსენებთ რომ ვაპირებდით ჩასვლას იმაზე რა ქვია ინაუგურაციაზეስ კიდე შეგვაჭერეს ძაში უკანონოდ. ეხლა თავარი საკითხი მივიღოთ. ბევრი ესე ფოში დარღვევები შეტანილი ამ გამოვიხმოთ ამ ციფრებში ინტერესებში. 1% სარჩელი რაც ასამარტოში დაწერილი არის საპრეზიდენტო არჩევნებზე, 1% სარჩელი არ დააკმაყოფილა ასამარტოში. 1 პრეზიდენტის კი არ არის. მაგრამ თავს გეტყვით ეუთოს დასკვნაში, წერია საპრეზიდენტო არჩევნებზე ისეთი რამ რაც სახელოში შეwarnაც კი არა. რა ვიცი მე, არასრულ ყოფილია ასეთ დარგოვებს ე საუბარი. ამიტომაც არის 27 რეკომენდაცია შემუშავებული. ამიტომაც არის რომ ქართულოცნებას ვალდებულება აქვს რომ ეს მიიღოს და ამიტომაც არის რომ ამარჩეულებს ექნება სხვა გარანტი. გრძელვადიანი დამკვრებელთა ჯგუფი ჩამოვა უკვე აგვისტოში, რომელიც მყისიერად გააკეთებს ხოლმე საარჩევნო დარგოვების და ანუ თანამბოტო უფრო კარგი საარჩევნო გარემო იქნება და ელოდებით უფრო არა ეს იმიტომ კი არა ქართულოცნებას რომ უნდა. ორი წელი ამაზე მუშაობთ ჩვენ. და ამ მუშეობის შედეგად მივხვალთ იქამდე რომ აბსოლუტურად სხვა გასარჩენო გარემო იქნება მაგრამ ბატონ გიორგი ანუ თქვენ ამბობთ რომ იმ შემთხვევაში აი ამ საარჩევნო და ამ სადამკვირვებლო მოწმულობის შემთხვევაში თქვენი თქო 60-40 მოიგებს ოპოზიცია და გეტყვით რა თოე საპრეზიდენტო არჩევნების პირველი ტური ოპოზიცია მოიგო 60-40 მინიმუმ 60-40 მოიგებს ეს სხვა შედეგებს გვვაძლევს იგივე წინასარჩენო კვლევები სოციოლოგიური რომელის აი თუნდაც გორბისმიერ გამოქვეყნებული და ასე შემდეგ იყო ეს კვლევები ხო შუჩიელში გაიხდნენ მაგ კვლევის შემდეგ რომ აღარც კი მინდა კლوازე ყველაზე ყველაზე საუკეთესო კლევა არის არქეონები კარგი ბატონო გიგა ყველაზე საუკეთესო კლევა არის არქეონები ტიტილებს შემოდგომაზე ითворяნ არც ისე შორია ეს პერიოდი 2008-ში და დაახლოებით მოხდა 40-60-ზე იყოს ხელი უყოფისას აღკლებოდა ამ შემთხვევაში თუ დაうまრცხეთ ხო ხალხმა ისე ვარჭია ეს უბეტურება რაც ქვეყანაში არის მე რა უნდა ვქნა ახლა უკაცრავად რა არის ძალიან ბევრი საუბრობს რევოლუციურ სცენარზე ასეთ შემთხვევაში აი იგივე ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები სხვა ეგ არის სრუ დილემების შექმნა ეს არის სრუ დილემების შექმნა ეს არის რევოლუცია სააცობს არა ოპოზიცია არამედ ხელისუფლება თუ ის აღარ ერთ ტოტალურად არჩენებს ანუ რევოლუცია არ იქნება თქვენი აზრით ანუ თუ არ არჩენები გახა თუ გადაწერა საარჩენო ოქმები და ყველაფერი შესवला ხალხი არ გაჩერდება რა თქმა უნდა და ჩვენ ვაჩვენეთ მშვიდობიანი პროტესტის ძალიან საინტერესო ფორმა ნოემბრის შემდეგ რითაც 8 მარტამდე მივედით არც ერთი კანონი არ დაგურღვევია და ქართული ოცნება ვაიძულეთ რომ წასულიყო ამაზე რა ქვია დათმობებზე და ვაიძულეთ რომ დამჯდარიყო და მოეწერა ხელი 100-ი 30 შეთახმებაზე რომlistusაც არ უნდა და ხელის მოწერა. გახსოვთ რომ ამბობდნენ არაფერი არ შეიცვლება. მეリエ ამბობდნენ 150, მეリエ 1140-ზე. გვევაჭრებოდნენ მაგრამ ჩვენმა პრინციპულმა ფორმა პოზიციამ არის 5%-იანი ბარიერით მოხდება არჩევნების ჩატარება. დიახ. და აი ამ მოცემულობით ჩვენი უახლესი პოლიტიკური სიურათის გათვალისწინებით თოცაც ოპოზიცია ვერ ახერხებს ფსხოლმე ერთიანობის შენარჩუნებას 1 პროცენტიანი ბარიერიდან საკმაოდ მყი ნუყიერი ლუკმა არის ოპოზიციისათვის რომ დამოკიდებლათაც იმოქმედოს თქვენ გაქვთ ასე ვთქვათ იმეტი რომ შენარჩუნდება ეს ოპოზიციური ერთიანობა ოპოზიციური ერთიანობაზე მართლა ვერ თანხმდებით ხოლმე აი ოპოზიციური პირველი ოპოზიციური ერთიანობა ერთი წუთი ოპოზიციური ერთობა უკვე გაფორმდა ეს კაპრო უნდა მაჟორიტარული კუთხით მაგრამ საინტერესო მოდელი რა შეიძლება იცეთ რომ სწორედ პარტიული კუთხით ანუ პროპორციული კუთხით განსხვავებული გემოვნებები რო დავა დავა ერთის ოპოზიციო ოპოზიციური ამირჩევდეს შესაბამისად ერთხა სხვა და სხვა არჩევანი ექნება ექნება ნაციონალური მოძრაობისაც ვისაც რა ქვია ევროპული სახელმწიფოების лейბორიستების და ასე შემდეგ მაგრამ მაჟორიტარული ბლოკი გვაქვს ჩვენ და ვეუბნებით ამირჩეოს რომ ჩვენ ვაპირებთ საერთო კოალიციის გაფორმებას გამარჯვების შემდეგ ვისაც მეტი მხარდაჭერა ექნება ოპოზიციის ხარეს იმას ექნება მეტი ასე ვთქვათ არჩევნების შემდეგ რა არჩევნების ხრის ნახევარს თუ გაინტერესებთ რუსაძე ხო იქნება ექსპოლი? ეს 9 ნახის ყველა ფერი დაგეგმილი გვაქვს და სტრატეგიულად ვიცით როგორ მოვიმიე? რა თქმა უნდა, ეს არის ახალი თავების ახალი თავების მართლობა რა ჭირდება ქვეყანაში? ძალიან საინტერესო განაცხადა ახალი თავების მართლობა რა ჭირდება ქვეყანაში? კი, ვიღაცა განაცხადა რომ გვექნება 9 ნახეварზე. კოალიციური მართლობა. დიახ, იმიტომ რომ ეს ჭირდება ერთპირობული მართლობები უნდა დასრულდეს ამ ქვეყანაში. აი, ყველაზე მთავარი პრობლემა რა არის ისიც რუსა პრემიერმინისტრი gahari angarishvili დვალდებული არის, რუსა პრემიერ პრემიერ-მინისტრი გახარი ანგარიშვალდებული არის ივანიშვილის წინაში და არა ხალხის წინაში. აი ეს არის თავარი უბედურება რაც უნდა დავასრულოთ ამ ქვეყანაში. რა შეიძლება ეხება ეხლა ვისთან იქნება კოალიციები და ვინსად იქნება ეს ამას ხალხი გადაწყვეტს. ამიტომ ამბობ მე რომ არჩევანი squad-ს ხო ანუ ჯერ უნდა გამარჯვოთ ხო და რეალურად შემდეგ ხო ხაა უნდა აბა რა ახლა გავუმარჯვოთ როგორ დავაფუჭოთ გובה? არა გასაგებია მაგრამ თქვენი საგანგებო გადაწყვეტილება მოგიგვიცხადეთ საათი 9:00-ის ნახევარი რომ დიახ, ვიცით რომ ასე იქნება თქო. კი ბატონ გიორგი. კარგი გასაგებია. ჩვენ კი არ უნდა ის გამარჯობა იქნება ეგ არ მოგбеსdat ეს უაზრო ლაყფი ტელევიზოში არ გინდათ საქმის კეთება დავიწყოთ აი საზოგადოებას მიმართავთ თქვენი დაგაკეთოს საქმე ისე ვინქახება ვინც ხება გასაგებია გიორგი ვაშაძე დაგوامახსოვრათ თუ რაღაც ისა და მსოფლიოში ყველა საოცრმატული რეფორმა არის თავი სექტორში და დღემდე სამწუხაროდ ეგ სახურავს რო შეხედოთ იუსტიციის სახლსას ელემენტოულად სახურავს არის ხავლ ისეთი რეში არის მაგრამ 우 আমরা উই реформаພວກເຮົາ გასაკეთებელი. იმდენის პეზე ახストラტეგია აღმეშენებელში, იმდენი პროფესიონალი ყავს ჩართული, ჯერ არ მისცემია ამ ხალხ შესასვლლობა საკუთარი თავის რეალიზებისთვის. შევით ვერგერზე და ნახეთ, საკამნებეთ ოპოზიციამ ამართლა. დარჩენილ რაიონები დავტოვეთ სარიელით იმისთვის ჯერჯერობით, რომ კიდევ უფრო მეტ ადამიანს არ შეეძლობა კი წარმოადგენოთ. უფრო მეტ ადამიანს მივცეთ შესაძლებლობა ჩაერთოს ოპოზიციურ განთავისუფლებაში. უფრო მეტი ადამიანის შემოვიდეს ამ პროცესშით. შესაბამისად ამი რა ვაჩუეთ ისიც რომ ჩვენ ადგილებისთვის კი არ ვიბრძვით მზად ვარ კარგი გავხსნათ ყველასთვის ყველა ღირსეული ადამიანისთვის პატრიოტიზმი პროფესიონალიზმი და სამშობლოს სიყვარული არის თავური კრიტერიუმი რაც უნდა იყოს ამ შემთხვევაში ბატონ გიორგი ვიდრე შემაჯამებელ ასე თქვათ დოსი მოგცემდეთ ასე თქვათ განაცემების დასასრულს როგორც რეჟისორი მაცნობის 4 წუთი დარჩა ხომ განაცემების დასრულებამდე არის საკმარისი ფორმატი ასე ფიქრობ განსაკუთრებით ისეთ ფიგურის შემთხვევაში როგორც არის გიორგი ვაშაძე რომ უბრალოდ მოც რომ მაცადო და მაცადე დიახ შეამოვნებით ნახოთ ხის ნახევარზე პარტიჯების წარჩენების დღეს ბატონ გიორგი აუცებათ იმის რომ კოალიცია უნდა გაფორმდეს. კარგი. ბატონო გიგი, თქვენ შეიძლება პირდაპირ შეგეძლოთ ფიტრე კოალიცია ზგაფარ მომ თქვენ საკმაოდ გისმენდით გადაცემა რეაქციაში ინგა გრიგოლიასთან და თქვენ თქვით რომ ძინავსო თუ მღვიძავსო სულ ფიქრობო, რომ აგავაკეთო და საქართველოსო ფიქრობო და სოციალურ ქსელში ძალიან აიტაცეს და იქვე დაურთეს ერთი ფოტო თქვენი და ამაზე თქვენი პასუხი არასოდეს არ მომისმენია და უნდა თქხოთ აი ამაზეა საუბარი, როდესაც კაზინოში აზარტულ თამაშო აზარტულ თამაშე და ძალიან ბევრი ამბობდა რომ აი ამ დროსაც ფიქრობს ხო და მე ვიცი რომ თქვენ კითხوفს არ გაურბიხართ და მინდა რომ ამაზე შევიტყვი. კი რა შეიძლება ისე საინტერესო ფოტოა რომ ისა რა ქვია სათამაშო ისინი არ ამაქვს რა უკრაინელ მეგობრებს ხო არ აქვთ ჩიქარია, ფიშები არა. ანუ ეგ მაგითაც პასუხი ეძლევა, მაგრამ უკრაინელ მეგობრებთან ერთად ვიყავ კიევში, მაშინ რა ქਵੇ ბათუმში ჩამოსულები იყვნენ, უკრაინის იუსტიციის მინისტრი ყოდა, სხვა დელეგაცია, დელეგაციი ზოგიერთ წევრმა გთხოვა, რომ უნდა დადეთ ეჩვენ, გვეჩვენებია, აი ეს ასე ვთქვათ, როგორ მუშაობს ბათუმში ეს ბიზნესი. რატო? რადგან უკრაინაში ეს არალეგალური სფეროშია გადასული და ლეგალური სფეროში როგორ მუშაობს? მე ორივე არ თამაშობდით ბიზნეს უშვენებდით, თუმცა საკმაოდ ისეთ პოზიციაზე ხართ თამაში ხართ ხო ახლა არა რატო თამაშობ ხართ მეორე რომ ზაა მარტივი საკითხია ამასთან დაკავშირებით რომ სხვა შეურის ერთ-ერთი პროექტი რომელიც არ დაინერგა რომელიც მე მქონდა სხვა შემოშეობული ეს იყო რომ ასაკობრივი ასე ვთქვათ შემოწმება განეკეთებია ავტომატურად სახის ამოსწო პროგრამებს ხო და სხვა შეურის სამცხარო დღემდე არის დაკებული დანერგილი და სათამოშო ბიზნესები ერთ-ერთი თავის ტიულიანდრო არის ოცულწონიებია ბატონო ჯერ ორი წუთი დარჩა გადაცემამდე სრულად გაძლევთ დროს გამოხატოთ თქვენი პოზიცია და იმაზე ესრინს რაიონის მოსახლეობას, ასე ვთქვათ, მიიმართოთ და თქვენს ამობრუნებას. არამატო ისტის რაიონის მოსახლეობას მე ვიდე თითოეულ მოქალაქეს უთხარო, რომ დრე საქართველოსი არის საქართველოს აქვს უზარმაზარი რესურსი წარმატების და განვითარების რაც გვჭირდება ეს არის რომ პატდიოსანი პროფესიონალი სამშობლოს მოყვარული ადამიანები უნდა გავერთეანდეთ და დავეწყოთ ქვეყნის აღშენებლობის პროცესი ჩვენ უნდა გქონდეს ამბიცია რომ დავიბრუნოთ რეგიონის ლიდერის ფუნქცია და წავიდეთ წინ ქვეყანაში რაც თავარია და ხელისუფლება უნდა იყოს ისეთი რომელიც ემსახურება ხალხს და არა საკუთარ ინტერესებს და ასე შემდეგ 31 ოქტომბერს არჩევნები არის არჩევანი ძლიერ ერთიან რეგიონის ლიдер საქართველოსა და პროვინციულ განოვითარებელ სიღარიბეში და საკუთარი განვითარების კურსის არეულ ქვეყანაში შორის. აი ეს არის რაც უნდა გავაკეთოთ ყველა მეტყ და გადაცემაც დასასრულისკენ წავიდა მე მინდა შეგახსენოთ რომ დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა იყო ახალი საქართველოს თავჯდომარის პოლიტიკური პლატფორმის რომელმაც სტრატეგია აღმასენებელი წარმოადგინა ძალიან საინტერესოა თითქოს შორის გავეცანი მინდა აღვნიშნო რომ ძალიან კარგი იდეები აქვს რამდენად განახორციელებს არ ამატებდი პროექტები მაგრამ არ არსებობს საქართველოში არც ერთი ჯგუფი გუნდიან პოლიტიკური თუ არაპოლიტიკური ვისაც ამდენ მიმართულებაზე კონკრეტულად დაწერილი გეგმები აქვს. ეს ბატონ გიორგი სიმართლე მინდა გითხრათ რომ ძალიან მეცოდებით იმ შემართგენლობაში რაც ოპოზიციამ წარმოადგენდა მოკლედ შეგახსენებთ რომ ახალი საქართველოს ლიდერ იყstumრობ და სტუდიაში ეს იყო დროული დიალოგი ეკასエხნიაშვილთან ერთად დიდი მადლობა ოთხშაბათამდე თავარი თემები, საინტერესო სტუმრები და რადიო მსმენელთა მოწაღებები გადაცემაში "ტროული დიალოგი" ეკაセხნიაშვილთან ერთად.